სხვადასხვა სანამ ეს კოეფიციენტების ეს სისტემა შემოიღებოდა შემოიღებდნენ 3 წელი არ გაიცემოდა ოქროს ბუთს საერთოდ და ქართულ სპორტსმენს მარგვეჩი თუ არ ვცდები ზუსტად ენდელადეს აქვს მოგებული არაოფიციალურად 40 გოლი აქვს თუ მეხსიერება არ მაგალოდოს მას გატანილი ანუ რომ შეხვიდეთ მოძებნოთ ინტერნეტში წააწყდებით ზუსტად ენდელადე და მე რონალდო მოდის აი ესე ერთად წერიან გრაფში წააწყდებით ფოტოშოპს გიორგი მაშინ როცა არის ეს რაღაცას და დაგხვდება და როცა ეს უკვე წააწყდებით არ არის იპოვე გიორგი აჰა გასაგებია დიდი მადლობა მე მინდა დიდი მადლობა ახალ დროარი რომ შევათია